სამეცნიერო კონფერენცია სახელწოდებით ცხინვალის რეგიონი ისტორია და თანამედროვეობა გამოწვევები და პერსპექტივები დასრულდა. ორდღიანი ღონისძიება სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით საპატრიარქოში გაიმართა. დღევანდელი შეხვედრა საქართველოს საპატრიარქოს თანამშრომელმა კონფერენციის საორგანიზაციო ჯგუფის წევრმა მღვდელმა თომა ცეცხლაძემ გახსნა. სასულიერო პირმა სამეცნიერო კონფერენციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პოლიტიკური სისტემის დილემა, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ბუნებრივ ისტორიული, ეთნოკულტურული და სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები. ცხინვალის რეგიონის მოსახლეობის აღწერის დავთრები მე-18 საუკუნე, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის შექმნის საკითხისათვის, ქართულ-ოსური რელიგიური ურთიერთობის ტრანსფორმაცია ოკუპაციის შემდგომ პერიოდში, ცხინვალის რეგიონის კულტურული მემკვიდრეობა, ისტორია და თანამედროვეობა, თრუსოს თავდაცვითი კოშკური კულტურის არქიტექტურული და ისტორიული გენეზისი, დვალეთი და დვალები, საქართველოს ეკლესია კონფლიქტურ რეგიონებში, ალანიის ეპარქია. ეს იმ თემების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც კონფერენციის მონაწილეებმა მოხსენებები წარადგინეს. სამეცნიერო კონფერენციაში მონაწილეობდნენ მანგლისისა და თეთრიწყაროს მიტროპოლიტი ანანია, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ოთარ ჯანელიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი როლანდ თოფჩიშვილი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ლავრენტი ჯანიაშვილი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი ნოდა რაბესაძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გივი ღამბაშიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ქეთევან პავლიაშვილი, საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანამშრომელი მარიამ ხინთიბიძე და სხვა სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლები. სამეცნიერო კონფერენციის დასრულების შემდეგ დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტმა ისაიამ. დელმთავარმა კონფერენცია შეაჯამა. მადლობა მინდა თქვა უპირველესად საპატრიარქოს უთხრა ესეთი შესანიშნავი ღონისძიებისთვის და გუშინდელი და ეკონშენიერი ესეთი კარგი მოხსენებები და დღევანდელიც ძალიან საჭირო და აუცილებელი. Ну, мы ჩემი მხრიდან ეს ვფიქრობდი, რომ მეთქვა რა 30 წელი სრულდება უკვე, აი გარისაჩენ სრულდება 30 წელი, რაც მე ამ ხარში ვარ 95 წლიდან. Да, რა ვიცი, აი ფინის მანძილზე ესეი ნახევარი ჩემი სიცოცხლე მგონია, რომ უკვე იქნა გადარებული, იქაური ვარ, ასე ვთქვა, ქართლისა. ხოდა ჩვენ თვალწინ გაიარა ამ ყოველივე, აი აქ მოხსენებები იყო და წარსულზე, დღევანდელობაზე, მომავალზეც. ღონისძიების დასასრულს კონფერენციის მონაწილეებს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისგან სამახსოვროდ ჯვრები გადაეცათ. მინდა რომ მადლობის თქმით დავიწყო, რომ მსგავსი კონფერენცია შეხვედრა შედგა. მის წმინდესობას უპირველესად მეოფიციოს და მთელ ამ ჩვენს სამეცნიერო წრის აი პროფესორებს თავიანთი მოხსენებებისთვის და რაღაცა ისეთი აი დღევანდელი დღე იყო, რაღაცა თითქოს წარსულისა და დღევანდელობის რაღაცეთი ანალიზი, ესე ვთქვა, და მომავლისთვისაც აი და სახული რაღაც ესეთი გეგმებია, აი თუ როგორ შეიძლება ამ სირთულეებს მოევლოს და რა შეიძლება რომ ჩვენ გავაკეთოთ დღევანდელ დროში. ძალიან საინტერესო იყო ძალიან და მადლობა მინდა მითხრა ყველას. ამ კონფერენციის იდეის ავტორი გახლავთ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. რამოდენიმე თვის წინ მისმა უწმინდესობამ მოგცა ლოცვა-კურთხევა საპატრიარქოს თანამშრომლებს, რომ დაგვეგეგმა ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებული კონფერენცია. ამ ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა სამთავრობო სექტორთან, არასამთავრობო სექტორთან, მეცნიერებთან, რის შედეგადაც 16 უნიკალური მოხსენება ჩამოყალიბდა და გამართა ორდღიანი სამეცნიერო კონფერენცია, რომლის ფარგლებშიც გამოტანილი მოხსენებები შემდგომში დაიბეჭდება და ამგვარად მიეწოდება სამეცნიერო და არასამეცნიერო საზოგადოებას. კონფერენციის ორგანიზებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულმა ახალგაზრდა მეცნიერთა ჯგუფმა. ასევე ფინანსური მხარდაჭერა გაგვიწია საქართველოს საპატრიარქოს ქართველოლოგიური კვლევის ცენტრმა. მადლობა ყველა მონაწილეს, მადლობა ყველა მომხსენებელს და ყველა სტუმარს.
პირადად მე წარმოადგენელი იმერ კავკასიაში რა ხდებოდა შუა საუკუნეთა განმავლობაში, როგორ იყო გავრცელებული ქართული ქრისტიანული კულტურა, როგორ იყო შერწყმული საერთო ცხოვრება, როგორ იყავით ერთ კონფესიურ და რელიგიურ და კულტურულ სივრცეში ერთად გვნიდით, როგორ კავკასიურ ცივილიზაციას და ასე შემდეგ. მე საკუთრივ 55 წელი რაც ვიკვლევ ქართული კულტურის, ქრისტიანული კულტურის ძეგლებში, იმიერკავკასიის ქვეყნებში და წარმოაჩინა ჩემს მოხსენებაში ძირითადი შედეგები. მოხსენებლებმა, მეცნიერებმა, იმ ადამიანებმა, ვინც ყოველდღიურად ჩართულია მიმართულებით საქმიანობაში, გამოთქვეს თავიანთი მეცნიერული დასკვნები, მოსაზრებები, ასევე მიმოხილული იქნა ის რეალობა, რომელშიც დღეს ცხოვრობს ოკუპირებული ტერიტორია, ის გამოწვევები, რომელსაც ყოველდღიურად ხვდებიან იქ მაცხოვრებელი ადამიანები. კონფერენცია თავისი არსით იყო ძალიან მნიშვნელოვანი და იმეც ვიტოვებთ, რომ ეს კონფერენცია მსგავსი სახით კიდევ არაერთხელ გამართება და მსგავსი სახის დისკუსიები, მოხსენებები, მუშაობა, რომელიც გაწეული იქნა ყველაფერი ამ კონფერენციის მომზადებისთვის და ჩატარებისთვის სასარგებლო იქნება იმ საქმიანობაში, რომელსაც ჩვენი სახელმწიფო ერთიანი ძალისხმევით ატარებს დეოკუპაციისთვის და მეც ვიტოვებთ, რომ ეს ყველაფერი შედეგს გამოიღებს აუცილებლად. დღევანდელი კონფერენცია ძალიან აქტუალურია სამწუხაროდ, იმიტომ რომ სეპარატისტული ხელისუფლება საქართველოს ისტორიულ ტერიტორიაზე კლავინდებურად აგრძელებს ჭირვეულად პოლიტიკას საქართველოსგან ამ ძირძველი ისტორიული მხარის შემოცილებისთვის. Და რადგან ამას ყველაფერს ჭირდება დასაბუთება, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც მიმდინარეობს მათი მხრიდან გაყალბება რეალური ისტორიისა, ბუნებრივია ჩვენი ქართველი მეცნიერების ნომერ პირველი ამოცანა გახლავთ. აი ამ პრობლემატურ საკითხს ეხებოდა დღევანდელი კონფერენცია, მაგრამ აქ ფართო ჭრილით არის განხილული ეს საკითხები არქეოლოგიური კუთხით, ეთნოლოგიური კუთხით, საეკლესიო კუთხით, წმინდა პოლიტიკური კუთხით. რაც შეეხება ჩემ მოხსენებას, მე გახლავართ ეკლესიის ისტორიის დოქტორი, პროფესორი და ამიტომ ბუნებრივია ჩემი მოხსენებაც ეხებოდა საეკლესიო პრობლემას. საეკლესიო პრობლემა მოგხსენებათ გადაჭაჭული არის პირდაპირ პოლიტიკურ საკითხებთან, იმიტომ რომ მათი მოთხოვნა დამოუკიდებელი ოსური სახელმწიფო შექმნის ისა ჩრდილო ოსებთან გაერთიანების გულისხმობს ასევე ეკლესიურ გაერთიანებას. ერთი ნაწილი ითხოვს რუსეთთან ავტონომიური უფლებით შესვლას, ხოლო მეორე ნაწილი ბერძნული არაკანონიკური ეკლესიისგან ავტოკეფალიის მიღებას. ორივე შემთხვევაში არის მსოფლიო საეკლესიო კანონიკის უხეში დარღვევა. სწორედ აი ამას ეხებოდა და იმ ფალსიფიკაციას, რომელსაც ოსი ისტორიკოსები ჩვენი საქართველოს ეკლესიის დედა ეკლესიის მიმართ ახორციელებენ, აი ამაზე პასუხის გაცემა გახლდათ. დღევანდელი სამეცნიერო კონფერენცია, რომელიც საქართველოს საპატრიარქოს მიერ არის ორგანიზებული, მიეძღვნა ძალიან მნიშვნელოვან თემას, რაც არის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორია, ცხინვალი, ცხინვალის რეგიონში არსებული ვითარება, განვიხილეთ როგორც ისტორიული წარსული, წინამძღვრები კონფლიქტისა, ასევე იქ შექმნილი პოლიტიკური ვითარება, ვითარება მოსახლეობაში, მათი სურვილები, მათი მისწრაფებები, რომლებიც დაკავშირებულია გარკვეულ წილად უკანასკნელ პერიოდში მაინც იმ გლობალურ მოვლენებთან, რომელიც მიმდინარეობს რუსეთის გარშემო და ამ ჭრილში საქართველოსთან გარკვეული კავშირების ძიებაში, რაც ფიქრობ მნიშვნელოვანია და სწორედ ამის წამოწევა მოხდა კონფერენციაზე. ამასთან ხაზი გაესვა ჩვენი მხრიდან ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობასთან კავშირების კიდევ უფრო გაღრმავებას, განვითარებას, იქნება ეს ჰუმანიტარული თუ სამედიცინო კუთხით, რასაც აქტიურად ახორციელებს საქართველოს ხელისუფლება და ხაზი გაესვა იმას, რომ საჭიროა საზოგადოების, განსაკუთრებით სამეცნიერო, საექსპერტო საზოგადოების უფრო მეტი ჩართულობა ოკუპირებულ ტერიტორიებთან, ამ შემთხვევაში ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობასთან. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უსმინდეს უნეტარეს სილიო მეურშლოს აკურთხევით დაიწყო და საფუძველი ჩაეყარა სამეცნიერო კონფერენციათაც იქ, რომელიც ეხება ცხინვალის და აფხაზეთის რეგიონებს. ოკუპირებული ტერიტორიები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობთ, რომ ბოლო წლებია ამ საკითხზე
მსგავსი მიმართულების სამეცნიერო კონფერენცია არც ჩატარებულა ისეთი მაღალი დონის. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ისტორიის, კულტურისა და რელიგიის კვლევის ცენტრი ებგური მაშინვე პირველივე დღიდან ჩაერთო ამ კონფერენციის ორგანიზებაში, რადგან ეს საქმე არის უდიდესი მნიშვნელობის, რადგან დღეს მიმდინარეობს ჰიბრიდული ომი მოგეხსენებათ, ეს მიმდინარეობს როგორც ფიზიკურად, მატერიალურად, ასევე სამეცნიერო მიმართულებითაც. ამიტომ უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორის საკურთხევა ემსახურება იმას, რომ საოკუპაციო მიმართულებით ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ სამეცნიერო ველზე, რათა ჩვენი პოზიციები იყოს მაქსიმალურად დაცული და სეპარატისტებს და ოკუპანტებს არ მიეცვათ იმის საშუალება, რომ მოგვიგონ ნებისმიერი მიმართულებით ბრძოლა. ეს კონფერენცია არის საფუძველი იმისა, რომ შემდგომში გაგრძელდება ციკლი კონფერენციების, ასევე აფხაზეთთან დაკავშირებით. დღევანდელი კონფერენცია ეხებოდა გუშინ და დღეს გამართული სესიები, ეხებოდა ეგრეთ წოდებულ ცხინვალის რეგიონს, სამწუხაროდ დღეს კონფლიქტურ რეგიონს. ეს არის ძირძველი ქართული მიწა, სადაც ისტორიულად ქართველები და მოგვიანებით უკვე ოსებიც მშვიდობიანად თანაცხოვრობდნენ. და აი ამ კონფერენციის შედეგებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ დღევანდელი ვითარება აბსოლუტურად რეალობას მოწყვეტილია და ჩვენი წარსული მართლაც ეს მშვიდობიანი თანაცხოვრება ერთ სახელმწიფოში ცხოვრებას ნიშნავს და აი მრავალი მოხსენება სწორედ ამ ფაქტების აშკარად წარმოჩენას უწყობდა ხელს. მოკლედ ამ ხრივ მეტად მნიშვნელოვანია ჩატარებული კონფერენცია. რაც შეეხება ჩემს უშუალო მოხსენებას, ის ეხებოდა მე-18 საუკუნის მეორე ნახევარის ქართ-კახეთის სამეფოში აღწერის შესრულებულ აღწერებს და დღემდე შემოგვჭა ჩვენ აღწერის დავთრები, კერძოდ სამი აღწერის დავთარი, სადაც ქალაქ ცხინვალისა და მისი მიმდებარე სოფლების მოსახლეობა აღწერილი. ეს მონაცემებიც, უტყუარი მონაცემები, ავთენტური წყარო კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ ეს ძირძველი ქართული მიწა სწორედ რომ ქართულია და ბუნებრივია მას შემდეგ, რაც თანდათან დასახლდა ოსური მოსახლეობა, ჩვენი ტრადიციით თანაცხოვრება იყო ყოველთვის მშვიდობიანი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველივე ეს ხაზს უსვამს, რომ დღევანდელი ეს კონფლიქტი არის ხელოვნური და ის აუცილებლად დასრულდება და ჩვენ იმ ძირძველ ტრადიციას და ძირძველ მშვიდობიან ცხოვრებას აუცილებლად დაუბრუნდებით. დღევანდელ კონფერენციაზე წარმოჩენილი იქნა უძველესი ქართული კულტურა, უძველესი ქართული კულტურის განგრძობადობა და უწყვეტელობის პროცესი დღევანდლობამდე, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გასაღები და საფუძველი იმისა, რომ ჩვენ ქართველმა მეცნიერებმა, მკვლევრებმა, ზოგადად ქართულმა სახელმწიფო სტრუქტურებმა ობიექტურ კვლევებზე დაყრდნობით და დაფუძნებული აი რაღაცა სამეცნიერო საქმიანობით ნათლად წარმოვაჩინოთ ის, რომ ჩვენ არ ვედავებით მაგალითად არავის, არც კულტურას, არც ტერიტორიას, რომ პირიქით გარეშე ძალები ცდილობენ იმის ხელყოფას, რაც ჩვენია, ჩვენი კულტურის, ტერიტორიის თავისად გამოცხადებას და ასე შემდეგ. და დღევანდელი ღონისძიება არის ერთ-ერთი იმის მაგალითი, თვალსაჩინო მაგალითი, დღევანდელმა გამომსმელებმა, მომხსენებლებმა, წყაროებზე დაყრდნობით, სამეცნიერო ობიექტურობის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენეს, რომ შიდა ქართლის ტერიტორია, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი, ეს არის ისტორიული საქართველოს ტერიტორია, საქართველოს განუყოფელი ნაწილი, ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილი. პირადად მე მქონდა მოხსენება ქართულ ოსური რელიგიური ურთიერთობის ტრანსფორმაციის შესახებ, სადაც ძველი და ახალი მასალების შეჯერების საფუძველზე განხილული იქნა აი ეს ტრადიციული ურთიერთობები, რელიგიური ქართული ოსური და შემდეგ ის ტრანსფორმაცია, რაც განიცადა 2008 წლის ომის შემდგომ. ანუ, როდესაც ოკუპაცია მოხდა ამ რეგიონისა, რა შედეგი მოიტანა ამ ოკუპაციამ და რა სურათი მივიღეთ ამ მათ ურთიერთობაში.